საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე საგანგებო განცხადებას ავრცელებს და წერს, რომ მიზანშეწონილად მიაჩნია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს განცხადებელის საარჩევნო მიზნის მქონე ორგანიზაციის სტატუსი მოიხსნას. პრემიერი ანტიკორუფციულს მოუწოდებს გადახედოს მის მიერვე მიღებულ გადაწყვეტილებას. კობახიძე ბიურეს ასევე მოუწოდებს საპარლამენტო არჩევნებამდე თავი შეიკავოს სხვა შესაბამისი სუბიექტებისთვის განცხადებელის საარჩევნო მიზნის მქონე ორგანიზაციის სტატუსის შეფარდებისგან. Სახელმწიფო ინტერესებისთვის და პირველ რიგში საარჩევნო პროცესში გარე მანიპულაციის თავიდან ასარიდებლად, რისი პირველი ნიშნებიც უკვე გამოიკვეთა, მიზანშეწონილად მიმაჩნია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს განმცხადებელის საარჩევნო მიზნის მქონე ორგანიზაციის სტატუსი მოიხსნას. ამასთან სასურველია იგივე მიდგომა გავრცელდეს განმცხადებელის საარჩევნო მიზნის მქონე ორგანიზაციად აღიარებულ სხვა სუბიექტებზეც. მიუხედავად იმისა, რომ ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილებას დაუმორჩილებლობა მხოლოდ საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველომ გამოუცხადა. Premier Kobakhidzes განცხადებას წინ უძღოდა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის საქართველოს მონიტორინგის თანამომხსენებლების კლოდ კერნის, ედიტ ესტრელას და ასამბლეის დელეგაციის ხელმძღვანელის იულიან ბულაის განცხადება. მათ მოუწოდეს შესაბამის ორგანოებს უზრუნველყონ არჩევნების ლეგიტიმურობა და ყველა საჭირო ზომა მიიღონ, რათა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ, ისევე როგორც სხვა საზოგადოებრივმა ორგანიზაციებმა არჩევნებზე დაკვირვება მათ მუშაობაში ჩარევის გარეშე შეძლონ. Ჩვენ ღრმად შეშფოთებულები ვართ იმ ფაქტით, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო იძულებული გახდა არჩევნებზე სადამკვირვებლო საქმიანობა დაასრულოს ანტიკორუფციული ბიუროს სავალალო გადაწყვეტილების გამო. გამოეცხადებინა ეს საზოგადოებრივი ორგანიზაცია და მისი დირექტორის საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტებად. ეს, როგორც ჩანს, ასამბლეის მიერ ბოლო რეზოლუციაში გამოთქმულ შეშფოთებას ადასტურებს, რომ რეპუტაციის მქონე საზოგადოებრივმა ორგანიზაციებმა, რომლებსაც არჩევნებზე დაკვირვების ხანგრძლივი და დიდი გამოცდილება აქვთ, შესაძლო არჩევნებზე დაკვირვება ვეღარ შეძლონ. ეს მიუღებელია და საარჩევნო პროცესის დემოკრატიული ხასიათის მიმართ საზოგადოების ნდობას ძირს უთხრის. ამიტომ მოუწოდებთ შესაბამის ორგანოებს უზრუნველყონ ამარჩევნების ლეგიტიმურობა და ყველა საჭირო ზომა მიიღონ, რათა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ, ისევე როგორც სხვა საზოგადოებრივმა ორგანიზაციებმა არჩევნებზე დაკვირვება მუშაობაში ჩარევის გარეშე შეძლონ. Თბილისის საქალაქო სასამართლომ ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელის გადაწყვეტილება არ შეაჩერა. საუბარია რაჟდენ კუპრაშვილის გადაწყვეტილებაზე, რომელმაც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო და მისი აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური განმცხადებელის საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტებად ცნო და შესაბამისი რეგულაციები დაუწესა, მათ შორის უცხოეთიდან მიღებული დაფინანსების გამოყენების აკრძალვა. არასამთავრობო ორგანიზაციები ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელის გადაწყვეტილებას უკანონოდ მიიჩნევენ. სოციალური სამართლიანობის ცენტრის შეფასებით გადაწყვეტილება რუსული კანონის გაგრძელებას წარმოადგენს და ემსახურება ერთადერთ მიზანს, წინასაარჩევნოდ გააჩეროს სამოქალაქო საზოგადოება და არ დაუშვათ მათ მიერ დამოუკიდებელი და ობიექტური დაკვირვება კენჭისყრის პროცესზე. მსგავსი განმარტებით ყველა მოქალაქე თუ ორგანიზაცია, რომელიც მმართველი პარტიის წინააღმდეგ ხმის მიცემისკენ მოუწოდებს მოქალაქეებს სხვა სუბიექტების მხარდაჭერის გარეშე განმცხადებელის საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტია. მას აქვს არჩევნების გზით ხელისუფლებაში მოსვლის სურვილი და ის გაეგივებულია პოლიტიკურ პარტიასთან. ამგვარი განმარტებით კერძო პირისმიერ გაჟღერებული შეფასების გამო კონტროლს და შეზღუდვებს ექვემდებარება არამხოლოდ თავად ეს პირი, არამედ ორგანიზაციაც, რომელთანაც ის არის აფილირებული. ანტიკორუფციული ბიუროს ეს გადაწყვეტილება ცენზურას უწესებს ნებისმიერ ფიზიკურ თუ იურიდიულ პირს, მათ შორის მედია საშუალებებს და სადამკვირვებლო ორგანიზაციებს. გადაწყვეტილების დამაზიანებელი ეფექტი კიდევ უფრო იზრდება იმ ფონზე, რომ მისი ადრესატები არიან სადამკვირვებლო ორგანიზაციები, რაც თავის მხრივ კიდევ უფრო ართულებს არჩევნების სამართლიან და თავისუფალ გარემოში წარმართვას. ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერის თამარ კორძაიას თქმით, ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელის გადაწყვეტილება კიდევ ერთი ნაბიჯია სრული იზოლაციისკენ. საგანგებო ბრიფინგზე კორძაიამ ასევე თქვა, რომ ივანიშვილის ხელისუფლებას ქვეყანაში თავისუფალი სიტყვის ჩახშობა და ნებაწართმეული მოქალაქეების არსებობა სურს. ბიძინა ივანიშვილის პარტიის მიერ და ბიძინა ივანიშვილის პარტიის დავალებით რაჟდენ კუპრაშვილის მიერ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დევნა, ეს არის სრული იზოლაციისკენ კიდევ ერთი ნაბიჯი. სრული იზოლაციისკენ ქვეყნის, რომელიც იბრძვის ევროპული პერსპექტივისთვის და კეთილდღეობისთვის ევროპაში. შემთხვევით არ არის შერჩეული საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო სამიზნედ, რადგან საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო არის ის ორგანიზაცია, რომელიც კორუფციასა და ნეპოტიზმში ამხელს პირადად ბიძინა ივანიშვილს, ირაკლი გაღარიბაშვილს, ირაკლი კობახიძეს, კახი კალაძეს, ფარცხალაძეს, კახა ბექაურს, გიორგი კალანდარიშვილს და თავად რაჟდენ კუპრაშვილსაც კი.
საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და აერჩი ევროპის განცხადებელი საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტებად ცნობის შესახებ რაჟდენ კუპრაშვილმა 24 სექტემბერს განაცხადა. ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელმა მათ 5 დღის ვადაში შესაბამისი ფინანსური ანგარიშების წარდგენა დაავალა. წინააღმდეგ შემთხვევაში კი კანონით გათვალისწინებული ღონისძიების გატარებით დაემუქრა.